ხმამაღლა ისაუბრეთ, მოკლე შეკითხვით. პირველ რიგში მინდა მადლობა მოგიხადოთ იმისთვის, რომ დაასრულეთ ნაციონალების 9 წლიანი აღვირახსნილი მმართველობა და ჯერ მარტო ამიტომ ხართ ისტორიული პიროვნება, მაგრამ სიმართლე გითხრათ, ბევრი რამის გამო იმედგაცრუება არის საზოგადოებაში. მე ვარ ასი ათასობით მორწმუნე ადამიანის წარმომადგენელი, ჩათვალეთ, რომ მე აქ არა ვარ როგორც მხოლოდ ჟურნალისტი. მე მინდა გკითხოთ, თქვენი ხელისუფლების პირობებში გვექნება თუ არა ჩვენ კონკრეტული გადაწყვეტილება ავადსახსენებელ აიდი ბარათებთან დაკავშირებით, დაიშვება თუ არა ალტერნატივა. მე ამას რომელი ბარათები გაქვთ? მე ამას გეკითხებით არა უშუალოდ მხოლოდ ჩემგან, არამედ მორწმუნე საზოგადოების დიდი ნაწილისგან, რომელსაც რომ აქვს პრობლემა ძალიან დაიცვა დარბაზში. ძალიან კონკრეტული პასუხი მითხარით, გქონდეს თუ არა იმედი? დიდი მადლობა. იმედი იმის, რომ ამის ალტერნატივა იყოს აიდი ბარათების, ეხლა დიდი მადლობა. მე სხვათა შორის ცუდად ვარ მაგ საქმეში გარკვეული და ძალიან მოკლედ ძალიან არც მაქვს პასუხი. ნებისმიერი კრედიტ კარტა იგივეა, კრედიტ კარტის სარგებლობა იგივეა, კრედიტი საკრედიტო კარტა, საკრედიტო ბარათი. საკრედიტო ბარათს იგივე პრობლემა აქვს და ძალიან შორს აგვიყვანს. მე არა მაქვს უფრო კონკრეტული პასუხი, მოგკაცრავად.